Ukrainaში სტიქის შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა, კიდევ 23 დაშავდა, დაშავებულთა შორის ორი ბავშვია. Მონაცემებს უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრი იგორ კლიმენკო ავრცელებს. მსხვერპლია ოდესის, ხარკოვის, ნიკოლაევის ოლქებში და კიევში. რთული მდგომარეობა ოდესაში, სადაც ძლიერი ყინვისა და ქარბუქის გამო 5 ადამიანი დაიღუპა. Სამაშველო სამსახურების დახმარება 2500-მდე ადამიანს დასჭირდა. მგზების ნაწილზე შეზღუდულია ტრანსპორტის მოძრაობა. სტიქის გამო 11 ოლქში ელექტროენერგია 400-ზე მეტ დასახლებულ პუნქტს არ მიეწოდება.